საათეშორის ქვეყნო ცნობილი და მე პირველად ეს ნახე რუსთაველის თეატრში შენ თამაშობდი პაატამ სპექტაკლში ეს იყო პრეზიდენტი დაცვის ბიჭი ჯარისკაცი პრეზიდენტი დაცვის ბიჭი და სიყვარული ჩვენი პირველი სპექტაკლი იყო კი მანდ იყო ეს ერთ-ერთი ჩემი საყვარელი ანეკდოტი რომ და ყველაზე მაგარია გაგიროყვებოდა ჰა გაგიროყვებოდა და თავად ხოგმი არამთავრებდა პასუხი სად ეწერა იმაში პროგრამაში ეწერა პასუხი ესე ეგ იყო ყველაზე მაგარია თელი სპექტაკლი იყო რომ გინდა ანეკდოტი მოგიყვე და ბიჭო მინდა ესე ვლებოდა მე როგორც არ უყვებოდა გინდა ანეკდოტი მოგიყვე და მინდა და ბიჭო მეთქი ერთი ბევრჯერ ვნახე ეგ სპექტაკლი სხვა შეს ძალიან მიყვარდა და მესამე თუ მეოთხეზე შემხვდა ხო ჩვენ სტუდენტები ვიყავი და ისე დავდიოდით გასვლა პროგრამაზე პროგრამას ვინმოცეთ ძალღას ვისხედით ხოლმე იყო იცი შეყუჟულებში ყველა ეხაც რომ მიდივარ ხოლმე უკვე რომ გავიზარდე და დიდი კაცი ვარ და რუსთაველის თეატრში რომ ხო ბილეთს უყურებ სულ იმ კუთხეებს უყურებ აი ხო რა იქ როიჯე მოსუფთავებული აი ყველა ადგილი და ჩვენ ასე ვიყავით იყო ეგეთი მე რა რომ სველია სველია ჩვენი სტუდენტობის დროს იყო მე სკოლიდან ვარ ნამდვილად აი სადავძურებოდით ღმერთო ის ადგილი არსებობს ან როგორ თეატრალდა რო გადადიოდი და იქ როგორ გედავდი თვით გავლას არ ვიცი და მანდ რო იყო ეს ანეკდოტი რა მონადირე რო იმაშובה რა ქვია. ნუ რამოდენიმე ვერსია არსებობს, ერთი არო თღიური არის მონადირის ერთი რაღაცა, რომ სანდრო დადის, დაცვერო დადის რა, რომ მივიდაო და. ხო იცი? მენადირემ დათვი. ხო და. შენ ვაკო ბოლო-ბოლო დაცვე მივიდა ერთ დღეს და ვერ მოკლა ეს დათვი და ეს რო ჩასაფრებული რო არის აქედან აქედან და უცებ უკვედან მიახტა დათვი და გაუყარა ამ შენ მონადირეს. ხო და. ბიჭო ამა გაუყარა და მაგრა გაუტყდა რა, წამოვიდა სახში და უასა სხვა სხვა თოფით და იმეებით მივიდა რა ქვია უკვე სხვა თოფი ხო ისინი დაიყენა ხო იცი ეს თავის მოტოციკლეს მოხსნა და ეს სარკეები დაიყენა უკანა სარკეები რომ უკინარ არ მოეპაროს და აი ცისა მოხდა ერთი გაიხედა და მიახტა კიდე ნათვი და მეორე დღეს მაგარი გაუყარა და აუ დაიგრუზა მესამეჯერ წავიდა კიდე იგივე და მეოთხეჯერ რომ მიდის უკვე რა უკვე იმაში რაღაც ნატო სტანდარტებით რომ წავიდა და უცებ ნათვი ეს მივიდა და ხელს არ ტყავს და გახედა ამან რა შენ როგორ გაცვა სანადირო დადიხარ თუ დავის გაგზელება იცი რაღაც ეგ ეწერა პროგრამაში რუსთაველის თეატრია დედას გეფიცე ამ სიტყვებით ეწერა არა ეს სიტყვა როგორც აქტუარი მაგრამ იქ იყო ისე რომ აზრი ეგ იყო როგორც სოციალურ ქსელში დიახ ამის გაგზელებას ერთ ჩავეკითხები კიდე რა და ამის გაგზელება ფინალი გაინტერესებს რაღაცა პერიოდი მე გაცივდა რა ეს მონადირე რა და ნუ ვეღარი არა რა სანადიროთ რა და გადის პერიოდი კარზე კაკუნია რა კარზე კაკუნია გააღო და დათვი მურაბებით ჰე ადი ადი წავედი ადი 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 წავედი სანადიროთ ისეთი მაგარი იყო თაფს მიზიდავდა ბევრი დასასრული კარი ისედია ხო ბევრი დასასრული აბა ნადირობა